Patriotul Alianței Gaertianebuli opoziției Samgoris majoritarobis candidati Bejan Gunava kancelariastan mimdinare akciaze shviltan ertad daakaves. Daakavebis proces akciis monatsileebsa da samartaldamtsvoleebs shoris dapirispireba mokhva. Detalebs Sofonia Uri mogitkhrobt. Patriotul Alianței Gaertianebuli opoziției Samgoris majoritarobis candidatis Bejan Gunavas dakaveba dghes kancelariastan Mukhadzis kuchis mtskhovreblebis aktsiaze mokhda. Saprotesto aktsiaze mokhalakheebi ekonomikis ministrisgan imphartebis dakanonebas itkhodnen, sadats ukve 15 tselia tskhovroben. Aktsiis monatsileebs Dimitri Kumsishvilitan shekhvedra surdat mistvis satskhovrebeli pirobebis piradat gasatsnobat. Situatsia mas shemdeg daizaba, rotsa Samgoris majoritarobis kandidati sheuzlot gakhda da kancelariis shesasrul kibeze chamojda. Dacă შემდეგ სამგორის მაჟორიტარობის კანდიდატი შულთან ერთად ჯერ მთაწმინდის რაიონულ სამმართველოში, შემდეგ კი საქალაქო სასამართლოში გადაიყვანეს. Გუნავას ადვოკატებმა საქმის მასალების გაცნობის მიზნით პროცესზე შუამდგომლობა დააყენეს და სასამართლოს ხდომა 20 აგვისტომდე გადადეს. Არანაირი ჩემი უფლება კონსტიტუციური, რომელიც გამაჩია ახლობელთან დარეკვა, ოჯახის წევრთან დარეკვა, ადვოკატთან დარეკვა, არ იქნა შესრულებული. Მე ამით არ დავისვენებთ. Ყოველდღე გამოვალთ, ყოველდღე გავაპროტესტებ და კი ბატონო, ყოველდღე დამიჭიროთ. Მიგვაჩნია რომ ბატონი ჟანის კმედებაში არ არის სამართალ დარღვევის ნიშნები გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ გაგვაჩნია ამასთან დაკავშირებით შესაბამისი ფაქტობრივი გარემოები და მტკიცებულებები რასაც წარვადგენთ შემდგომ სასამართლო პროცესამდე სწორედ ამის გამო გადაიდო სასამართლო პროცესი მაჟორიტარობის კანდიდატმა ბეჟან გუნავამ საქალაქო სასამართლოს დარბაზიდან ისევ ეკონომიკის სამინისტროსთან მიმდინარე საპროტესტო აქციაზე გადაინაცვლა